Rubrikis sarmdgenia Tbilisis da Batumis saertashorizo aeroportebis martveli kompania TAV Georgia. Sergei Molodineșvili gwerteba upe studiashi Georgia's vice prezidenti biznesis ganvitarebis darkshi Zura Bavalishvili sakaero navigatsiis generaluri direktoris moadgiles mas pinzlobs. Sergei, mogisalmebit, mesalmebit chvens tomarsebshi. Dilamshidobis, miwesalmebit chvens telemaqurebels, dghes chvens rubrikashi visaubrebt sakaero navigatsiaze, rogorc ert-ert mishnolovan motamashcheze da shevekhebit, ratkmaunda, im tendentsiebs, romelis sazapkhulo sanavigatsio sezonzia da aseve visaubrebt sva saintereso temebze chems stumartan ertat, romelsats me miwesalmebit Zura Dilam și dobi zălind din mădlobas domnrobistus. Dilam și dobi. Zura, modi pirul și David cu ca obari orieta zozda oricelis sazab xulos a navigatio sezon zeda. Bogu cauvi mișe sacab tu roguri a tendenție bi rogort sacar tolos aeroport epșia zeu gada prene bis tolos azrist. Kibat unu răce, xeba prene bis raudenu bas romșeva darut ianuarie aprilis periodi gasulitlis period prene bis raudenu ba dahlo bi jamși ormuz dat procente zotam meditaris. Momatebuli, esro ciao shalot, am urmăs dat procent și da, hlobit o zda huti procent i modis gadam prenebze, da, zalian didi mateba guac, sa cartolos aeroportul și sa da, hlobit asamot procent i animateba. Mog se ne bat pandemii și mdec, uam rau i avio compania romelis gasuli, hotit când sucul la da brunda, asta e daima da, ahal i avio compania bi, i sa avio compania bi romelis operire, ben da, apire, ben operire, bas apire, ben da, amaton, kide v damate biti mimartule bebi. Rogoc Batum și aseve Kutai și aseve Tbili și Akinaga Ondinare țin sacmaot datvirtuli zabhuli gvelodeba saharo modzhaobis organizebis kutkit. Saamavlo period shekheda me auchilebat unda kitkhot amis shesakheb tken Eurocontrolis tsevri organizatsia khart da dartsmnebuli var qoltvis rogoc chi da analiz aketebt aseve gakvt garkveuli molodinebi da informatsia Eurocontrolis kan rogoria post pandemiur periodtan dakavshirebuli молодინები თქვენ კომპანიაში. Პროგნოზების გაკეთება ბოლო პერიოდში ძალიან ძნელი საქმე იქცა, ვინაიდან ყოველი წელი ახალი გამოწვევით შემოდის და აქედან გამომდინარე პოსტპანდემიური საერთო პროგნოზი რაც გაკეთდა წლის დასაწყისში ყველამ ვიცით ხო ის სამი სცენარი რომ სრული აღდგენა ალბათ 2025-2026 წლისთვის იყო მოლოდინი მოსალოდნელი შესაბამისად მე მინდა თქვენ ყურადღება გავამახვილო უფრო მოკლევადიან პროგნოზზე და ეს პროგნოზი გაკეთდა ამ ზაფხულზე მომდევნო 6 კვირის პროგნოზი რის მიხედვითაც recovery unda იყოს დაახლოებით 85% ევროკონტროლის ფარგლებში. Შესაბამისად თუ ამ პროგნოზს შევადარებთ უკვე რაც გვაქვს, უნდა ვივარაუდოთ რომ ეს პროგნოზი ამ ზაფხულში გამართლდება. აქედან გამომდინარე ის საბაზისო პროგნოზი რაც იყო, იმაზე უფრო უკეთესად მიდის სიტუაცია იმის გათვალისწინებით რაც ხდება შუაგულ ევროპაში ახლა. აქედან გამომდინარე ჩვენ უნდა ველოდოთ სრულ recovery-ის სანამ პანდემია დაიწყებოდა უფრო მალე ვიდრე ნებისმიერ სხვა პროგნოზს კეთდებოდა თუ რა თქმა უნდა ახალი რაიმე სხვა კატაკლიზმა არ მოხდა როგორც ერთ-ერთი დიდი გამოწვევა პანდემიის მერე რაც რეალურად დაუდგა მთელს მსოფლიოს და ასევე საავიაციო სფეროს ეს არის რუსეთსა და უკრაინის შორის კონფლიქტი რომელიც მიმდინარეობს და აქტიურ ფაზაშია როგორი მოქმედა მათ შორის საქართველოს საავიაციო სფეროზე ნავიგაციის საქმიანობაზე პირველ რიგში მაინტერესებს უკრაინის საავიაციო სფეროს პარალიზებამ და ასევე მინდა შევეხოთ რუსეთის საავიაციო სფეროს პარალიზებამ იმ კუთხით რომ ჩვენთან აღარ ასრულებენ ფრენებს რუსული ავიაგადამზდელები. Დავიწყებ ბოლოთი რუსული ავიაკომპანიების ფრენა ისედაც აკრძალული იყო ჩვენთან მოგეხსენებათ. Ის ფრენები რაც ჩვენ საჰაერო სივრცით ხორციელდებოდა ბევრი არ იყო. ძირითადად ჩვენ კარიდორს რუსული ავიაკომპანიები იყენებენ სასომხეთში ფრენებისთვის. Ეს ტენდენცია შენარჩუნებულია. Ის ფრენები რაც არის იმის 95% დაახლოებით ეს არის სომხეთის აეროპორტებში განხორციელებული ფრენები. Rad ce eheva danacer 5%, 5% danac regularul reisebi hșiri, iar arises, arisan tauis mokala kebis gamohuana, andramu denime, concretul kalak și romel charterul reisebi srumdeba. Ehla, rad ce eheva ucrainis sau eu companie, rad cum am dais prenebi dacă argulia romelic ucraina s-a dat pilis sa cartolos aeroporte pșoris, horțial de boda. Is regioni romelic și zgudulia prenis tu se ehla conflict, omis gamo. Im regionis gaulit, isedat ce nimhridan, ucă oriata 114 წლის
შემდეგ ის კორიდორი არ გამოიყენებოდა, ვინაიდან შავი ზღვის თავზე ყირიმის საჰაერო სივრცე საკმაოდ დიდი იყო და ის ყირიმის საჰაერო სივრცე იკაოს მიერ და საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ ისედაც დაკეტილი იყო. Akedan gamomdinare makchrelshi dida ziani raodenobrivat chven ar mogmomia. Ert-ert-i is aris ro is frenebi romelits Ukrainasa da Sakartvelos shoris khortsialdeboda is aris danaklis. Es aris daakhobit 10-15 frena dgeshi. Zura, qovelzliurat Sakhare Navigatsia iqvans akhal personals, gansakutebit aviametvalqureebs, romelis ert-ert-i mishnelovani profesia, tkvens organizatsiashi da zogadat saaviatsio sferoshi. Mă interesează tu apirept, cels ahal personal sa aponas, dar ce-am stele ma curubel supra detalul ăsta utra da mugot, tu ra criteriu mi-e psuna ma copilem des, isa da mi-e nebi, romel sa sursro avia dispeceri gahtes. Halki sa aponas, ce-am periodul obit, old sua horțele, pandemia din gaun din ramodin, ramodin mețelia, sa agabe horțele, via și sa amsat, cels didi gupi sa aponas mugutia, ger. Aquanis procesi var, tanu vacanția გამოცხადებული იყო, ნელ-ნელა ატესტირებას ვახდენთ ამ ხალხის, ჯერ გადაწყვეტილი არ არის თუ კონკრეტულად სად ისწავლიან, ვინაიდან გამოცხადებული გვაქვს საერთაშორისო ტენდერი და სადღაც მაისის ბოლოს უკვე უნდა გახდეს ცნობილი ევროპის რომელ სასწავლებელში წავლენ სასწავლად. Რაც შეეხება რა კომპეტენციის უნდა იყოს, ჩვენი ძირითადი პირობა ერთი არის ის, რომ ეს არის 19 წლიდან 27 წლამდე ასაკის კანდიდატი უნდა იყოს, უნდა იცოდეს ინგლისური, შესაბამის დონეზე ვინაიდან სწავლება საერთოდ ინგლისურად არის ადგილზე და მუშაობაც ინგლისურად მიმდინარეობს ჩვენთან კონკრეტულ დონეს უნდა აკმაყოფილებდეს. Ამის გარდა არის უამრავი ტესტები ის მიხედვითაც ჩვენც და ის კომპანია რომელიც გამოიმარჯვებს, ის ინსტიტუტი რომელიც გამოიმარჯვებს, ისინიც უტარებენ სივცითი აღთქმა, მათი პასუხისგებლობის შეგრძნება და ასე შემდეგ. უამრავი სპეციალიზებული ტესტირება არის მიხედვითაც ხდება მათი გამოკვლევა იმ კანდიდატების რომელიც შეძლებენ მომავალში გახდნენ ავიამეთვალყურეები. Ისე კონკრეტული აღებული ერთი სკილი ამისთვის საჭირო არ არის. Ზურა, რამდენად დიდია მოთხოვნა, თქვა და სურვილი ადამიანების, რამდენად აქტიურად შემოაქვთ, თქვა თავისი განცხადები, რომ გახდნენ ავიამეთვალყურეები და თუ ხდება დამატებით რაიმე კუთხით, თქვა პოპულარიზაცია ან გარკვეული კამპანია იმისათვის, რომ მედი ადამიანი მოიზიდოთ და დაეუფლონ ამ პროფესიას. Că roata vacanțias va vătșade pentru că altfel stil obțin o vârtej not amis popularizarea rogurți televizii tăsere a cei care am adgine bida de an institut epși universitet epși să dat cei de leba gam xmaure ba visure bditrou că tesi opeli cos magram altfel ert adgilze să dat samasi otxas cățiani concurenția mai înț aris. Საკმაოდ დიდი ციფრია საქართველოს მასშტაბებისთვის. Ადრესი მარტო გითხრათ, ანუ ადრე როცა ესეთი პროგრამის განხორციელება დაიწყო, სადღაც 10-15 წლის წინ, გამოხმაურება უფრო მეტი იყო, მაგრამ იმის მერე ქვეყანაც წინ წავიდა და ანუ მარტო ესეთი მრავალი სხვა დასაქმებელიც არის და სხვა მრავალ დამსაქმებელიც გვიწევს უკვე კონკურენციას კარგი ადამიანის მოზიდვაში. შესაბამისად უისურვებდით, რომ გამოხმაურება უკეთესი იყო. კეთილი, 2022 წლის 18 მაისს არის საქართველოს ნავიგაციის დაბადების დღე. Მე, როგორც თქვი, ძალიან მნიშვნელოვანი მოთამაშია და ამ კომპანიამ ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი ისტორია შექმნა და გაიარა განვითარების ეტაპები. Რით ხდება ამ დაბადების დღეს საქართველოს ნავიგაცია, როგორც მიღწევებით, ასევე სამომავლო გეგმებით? E bătut, როგორც შეაღნიშნე, ძალიან დიდი პერიოდი გამოიარა ამ კომპანიამ. Და ეს პერიოდი ძირითადად იყო სულ განვითარებაზე ორიენტირებული და წინსვლაზე ორიენტირებული. Ჩვენი ერთადერთი და მთავარი მიზანი არის, რომ ის ძალისხმევა, რაც ამ ქვეყანაში საავიაციო სფეროს განვითარებაში იდება, ჩვენ ამას არ ჩამოვჭეთ. Ანუ ჩვენ არ ვიყოთ შემარფეხებელი გოლი და ერთი ნაბიჯით ყოველთვის წინ ვიყოთ, ვინაიდან ავიაციაში შენც მოგეხსენება, როგორც სწრაფად წყდება რაღაც რაღაც თემები. აქედან გამომდინარე, ჩვენი მთავარი მიზანი იყო და რჩება, რომ ვიყოთ ორიენტირებული განვითარებაზე, ვიყოთ რეგიონში აღიარებული როგორც მოწინავე საჰაერო მოძრაობის მართვის მომსახურების წარმოებელი, ასევე ჩვენ ზრუნავთ ჩვენ საერთაშორისო რეპუტაციაზე, სადაც ვართ წარმოდგენილი საერთაშორისო ორგანიზაციებში ყველგან ჩვენი სპეციალისტები
და ცდილობენ რომ ჩვენი რეპუტაცია შენარჩუნებული იყოს ან ამაღლებული იყოს და ზოგადად საავიაციო სფეროსთან ერთად მოწადინებული ვართ რომ ვიზღუნოთ განვითარებაზე ამ კომპანიას. Და ბოლოს მინდა კითხოთ იმ პროექტების შესახებ, რომელიც თქო 2022 წლისთვის იგეგმება, თქვენ ყოველთვის საინტერესო პროექტებს ახორციელებთ ხოლმე და რა პროექტი გაქვთ დაგეგმილი წელს? Კი ბატონო, კონკრეტულად რო არ ჩამოთვალე, ხო უამრავი პროექტი მიმდინარეობს, არის ორი ნაწილი, ეს არის პროცედურული და ინფრასტრუქტურული. Procedurul რაც შეეხება ჩვენ გვაქვს საქართველოს აეროსივრცის ჩვენებური ხედვა, რაც გარდასახულია ჩვენი 5 წლის გეგმაში და ამ 5 წლიან გეგმას მივყვებით. Ამ ეტაპისთვის მუშაობთ ქუთაის-ბათუმის აეროსივრცის რეკონსტრუქციაზე, რეკონფიგურაციაზე. Ასევე მიმდინარეობს სხვა საერთაშორისო პროექტებში მონაწილეობა პროცედურული ნაწილის კუთხით და ასევე არის ეგრეთ წოდებული PBN-ის ეროვნული გეგმა, რომელზე ძირითადი სამუშაოები ჩვენი განსახორციელებელია და ამაზე მუშაობ. Რაც შეეხება ინფრასტრუქტურულ პროექტებს, ეს პროექტებიც უამრავი მიმართულებით მიმდინარეობს. კონკრეტულად ახლა დასრულის ფაზაშია ამიწისა და სანავიგაციო სისტემების არსებულის ახლით ჩანაცვლება, ასევე შეუჩერებლად მუშაობთ რადიოსალოკაციო ქსელის განვითარებაზე, საკომუნიკაციო ქსელების განვითარებაზე და უამრავი პატარ-პატარა პროექტი მიმდინარეობს, რომელიც ჩვენი ორგანიზაციის პრესტიჟზე და წინსვლაზე არის ორიენტირებული. Რაც თავარია ზრუნვა გზავრების უსაფრთხოებაზე და ზოგადად სფეროზე. Ძალიან დიდი მადლობა დღევანდელი სტუმრობისთვის, როგორც ყოველთვის ძალიან საინტერესო ანალიზისთვის. Მე დღეს ამით გემშვიდობები. Ჩვენს ტელემაყურებელს კი შევახსენებ, რომ ჩვენ შევხვდებით უკვე მომავალ შაბათს საინტერესო თემები და საინტერესო სტუმრებთან ერთად ნახვამდის. Მადლობა გიორგი, მადლობა საინტერესო საუბრისათვის. Rubrikis sarmdgenia Tbilisis da Batumis saertashorisu aeroportebis martveli kompania TAV Georgia.